ოზურგეთში ფოლკლორის ცენტრში უსახელო გალერეა თბილისმა შემოქმედებითი პროტესტის სკოლის პროექტის მოგზაური გამოფენა ცოდნის ჰიბრიდული მედიაცია წარმოადგინა. გამოფენაზე წარმოდგენილი იყო ჯგუფური და ინდივიდუალური პროექტები, რომლებიც ეხმიანება საჯარო სივრცეების, საზღვრების სხეულის, აღქმის, სხვადასხვა სოციალური ჯგუფის და გამოცდილებების რეპრეზენტაციას. სამდღიანი ღონისძიება აგრეთვე მოიცავს ქაღალდის გადამუშავების ვორკშოპს, სადაც ასწავლიდნენ, როგორ გააკეთონ ახალი ფურცელი უკვე ნახმარი ქაღალდისგან. უსახელო თბილისმა 2021 წელს 4 თვის განმავლობაში უკრაინელ და გერმანელ პარტნიორ ორგანიზაციებთან ერთად ჰიბრიდული საგანმანათლებლო პროექტი განახორციელა. პროექტის მხარდამჭერია ჰაინრიხ ბიოლის ფონდის თბილისის ოფისი. დღეს ოზურგეთში უსახელო გალერეამ თბილისმა ჰაინრიხ ბიოლის მხარდაჭერით გამართა გამოფენა და აქვე იმართება საუბარი ხელოვანთან. საუბარი ძირითადად ეხება პროტესტის თემას სახელოვნებო სივრცეში, როგორ შეიძლება იყოს ხელოვნება გამოყენებული ერთ-ერთ იარაღად, რომ შევცვალოთ და ვისაუბროთ იმ პრობლემებზე, რაც დღეს საზოგადოებას აწუხებს. პროექტში მონაწილეობა მიიღო ქართველმა, უკრაინელმა და გერმანელმა ახალგაზრდა ხელოვანებმა, ვინც ერთმანეთთან მჭიდროდ თანამშრომლეს 4 თვის განმავლობაში შაშან შემოდგომას და ამ პროექტის ფარგლებში მოამზადეს ეს ნამუშევრები, რაც დღეს ოზურგეთში არის გამოფენილი.